მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვიჩვენებს, მე კი მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. შემოდგომის დადგომასთან ერთად აქტუალური პრობლემა არის სეზონური გრიპი და განსაკუთრებით ბავშვებში ამ პერიოდში ანუ მშობლები სხვადასხვა პრობლემების წინაშე დგან ანუ ვირუსთან დაკავშირებით. ჩვენ ვისაუბრებთ სეზონური გრიპის გრიპის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობს ბავშვებში, რა სიმპტომები თვლინდება, როდის უნდა მიმართოთ ექიმს და როგორია მკურნალობის წესი ამ დროს. გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ახალციხეში კლინიკა მეთორმონის მიერ მოწვეული ექიმ პედიატრი თინათი კუბაშვილი. მოგესალმებით თინათი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, თქვენც ასევე გმადლობთ. მადლობა. თავდაპირველად კიდევ ერთხელ მახსოვს და ჩვენს მსმენელს შევახსენოთ, თუ რა არის ზოგადად ეს გრიპი და როდის იწყება ეს შემოდგომის პერიოდი, ეს უფრო ცნობილი არის ერთ-ერთი სეზონური ვირუსთან დაკავშირებით და რა პერიოდიდან იწყება უკვე სეზონური გრიპი. დიახ, გრიპი ეს არის სასუნთქი გზების მწვავე ინფექციური დაავადება, რომელიც გამოწვეულია ვირუსით. ეს სეზონურად როგორც აღნიშნეთ, ძირითადად დამახასიათებელია წელიწადის ცივი თვეებისთვის, ასე ვთქვათ, ცივი სეზონისთვის. შემოდგომა ზამთრის პერიოდში, რა თქმა უნდა, ის უფრო აქტიურდება. როგორც მოზრდილებისათვის, ასევე ბავშვებისათვის ეს პერიოდი უფრო რთულია, ასე ვთქვათ, დაავადების თვალსაზრისით. აი, უკვე რა პერიოდიდან შეიძლება ვთქვათ, რომ იწყებოდეს, უკვე უნდა შევემზადოთ ამ სეზონური გრიპის სიმპტომებს, უკვე ბავშვები სკოლაში, ბაღში დადიან და სხვადასხვა ვირუსებით მოკვდა და უკვე შეიძლება ჩაითვალოს ეს სეზონური გრიპის დაწყების პერიოდა და ეს თვეები მაგალითად ოქტომბრის ეს უფრო მეტად დამახასიათებელია ოქტომბრის ბოლოდან ნოემბრის შუა რიცხვებისთვის. ასე ვთქვათ, დასაწყისი ამ გრიპის გავრცელების პერიოდის. აი, თავდაპირველად ყველა მშობელს ზოგი არ აქვს ხოლმე ყურადღებას და რა სიმპტომები თვლიდება უშუალოდ თითქმის ერთად იგივე ალბათ გრიპის სიმპტომები ბავშვებში და მოდილებში. აი, რა უნდა მიაქციონ მშობლებმა ყურადღება და სიმპტომებს როგორ იწყება გრიპი ბავშვებში? ესე იგი, გრიპისათვის ზოგადად როგორც ეგრეთ წოდებული გაცივებისათვის დამახასიათებელი სიმპტომები ძალიან ზოგადია, თუმცა რა თქმა უნდა, გრიპსა და გაცივებას შორის არის გარკვეული განსხვავება, თუმცა იმ კუთხით, რომ გრიპის დროს, რა თქმა უნდა, გართულებები უფრო ხშირი და უფრო მწვავეა, ასე ვთქვათ. ძირითადად დამახასიათებელია ზოგადი სისუსტე, ტემპერატურის მატება, ხველა, ცხვირის გაჭედვა, სურდო. და ესეთი ბავშვი მოთენთილია, თავდაპირველად ვერც იგებს მშობელი და შემდეგ უეცრად იწყება მაღალი ტემპერატურა. თვითონ გრიპისთვის დამახასიათებელია, ასე ვთქვათ, ამ ჯერაც საუბრობთ მხოლოდ გრიპზე და არა გაცივებაზე. აი, ეს არის ზოგადი სიმპტომები, თორე რა თქმა უნდა, გართულების შემთხვევაში იქ შეიძლება გართულდეს სინუსიტით, ბრონქიტით, პნევმონიით და ძალიან დიდი ჩამონათვალია გართულებების შემთხვევაში. აი, როდის უნდა მიმართოთ ექიმს? უკვე რა პერიოდში ბავშვს რომ შევამჩნევთ ამ ჩამონათვალს, უკვე ჩამონათვალეთ სიმპტომებიდან, როდის შეიძლება ჩაითვალოს? ზოგადად ეს მწვავე რესპირაციული ინფექციები, რა თქმა უნდა, აქ მოიაზრება ეგრეთ წოდებული გრიპის ვირუსიც, თავისით გადის როგორც წესი გარკვეული პერიოდის განმავლობაში, თუ იქ არ მოხდა რაიმე გართულება გარკვეული დღეების განმავლობაში, როდესაც იმუნური სისტემა და ბავშვი ჯანსაღია, ასე ვთქვათ, როგორც წესი თავისით გადის, მაგრამ სასურველია, ვინაიდან ბავშვებს ახასიათებთ ცოტა სწრაფი გართულებებისკენ სწრაფად მიდიან, ასე ვთქვათ, სასურველია, რომ პედიატრი პირველივე სიმპტომების გამოჩენისთანავე იყოს ინფორმირებული, რომ თავიდან ავირიდოთ შემდგომი გართულებები. ზოგადად გრიპის და ნებისმიერი რესპირაციული დაავადებების დროს სასურველი, არა, უფრო სწორად ვიტყოდი, რომ აუცილებელია ბავშვის დატვირთვა სითხეებით. ანუ სითხეები არის განსაზღვრელი ამ შემთხვევაში, რაიმე სპეციფიური მკურნალობა ამ შემთხვევაში არ არსებობს გარდა სიმპტომური მკურნალობისა. და პირველი ეს არის ის, რომ ორგანიზმი დავიცვათ გაუწყლოებისგან, გამოშრობისგან და დიდი რაოდენობით სითხე მივაწოდოთ ბავშვს. რა თქმა უნდა, აქ მთავარი არის ის, რომ ბავშვს შეეძლოს სითხის მიღება, არ იყოს ძალიან მოთენთილი, შეეძლოს ყლაპვა, არ ქონდეს გოლისრევის შეგრძნება
და ასე შემდეგ. გასაგებია. აი როგორ ხდება ბავშვებში ვირუსის გავრცელება? თუ აი გადადების გზები როგორი არის ამ შემთხვევაში, როცა თქვა ბავშვს ვირუსი შეიძლება გავრცელოს? ძირითადად მაინც ვირუსის გადაცემის გზა არის ჰაერწვეთოვანი, ხველით, ცემინებით, უშუალო კონტაქტით ხდება გავრცელება, თუმცა ხდება ასევე დაინფიცირებული ადამიანის მიერ, აი თუ მოხდა და უშუალოდ დაბინძურებული ხელით, დაბინძურებული ნივთთან შეხებით, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაშიდაც მოხდება დაინფიცირება. დაინფიცირებიდან 2-3 დღის განმავლობაში ხდება შემდეგ სიმპტომების გამოჩენა, რაზეც უკვე ვისაუბრეთ და სასურველია პირველივე სიმპტომებისთანავე ბავშვი დავდივთოთ სითხით და რა თქმა უნდა ჩავაყენოთ პედიატრის საქმის კურსში, რომ შემდგომ ავიცილოთ გართულებები თავიდან. გასაგებია. თქვენ შეხედეთ ზოგადად მკურნალობის ასე თქვათ მეთოდს, ანუ სითხეებს გულისხმობთ ხომ ალბათ, ანუ როგორ დავდივთოთ ბავშვი? მედიკამენტურად არ ხდება ამ შემთხვევაში და რა საკეთ ამდე შეიძლება თქვა თაი პატარებში ან ცოტა მოზრდილებში მკურნალობა როგორი გზებით მიმდინარეობს, სითხეებით, გადასხმები, თუ აი რა ტიპის მკურნალობა არის როგორ პატარა ასაკში, ასე შედარებით მოზრდილ ასაკში? კი ბატონო, ანუ თავდაპირველად როგორც გითხარით, უალტერნატივო არის და აუცილებელი არის სითხეებით დატვირთვა ორგანიზმის გაუწყლოების და გამოშრობისაგან თავის დასაცავად და ასევე დამწევი საშუალებები, ტემპერატურის დამწევი საშუალებები შეგვიძლია გამოვიყენოთ. ეს რაც სახლის პირობებში ექიმთან კონსულტაციის გარეშე შეუძლია პირველ დღეებში, პირველ საათებში გააკეთოს დედა. მაგრამ თუ შევამჩნევთ ბავშვს, რომ იქ წამოვიდა ხმაურიანი სუნთქვა, გახშირებული სუნთქვა, ხველა გახშირდა, ბავშვი მოთენთილია, მივარდნილია, ან ტემპერატურა არ ექვემდებარება დამწევს, ან ძნელად ექვემდებარება, ამ შემთხვევაში აუცილებელია, რომ ჩავერიოთ სხვადასხვა სიმპტომური საშუალებებით. მაგრამ ეხა კონკრეტულ ეს მითითება, რომ არსებობდეს ესეთი, რომ არსებობდეს რაღაც პრეპარატი, რომელიც შეიძლება ყველა ბავშვთან დაგჭირდეს და გამოიღოს შედეგი, ესეთი არ არსებობს. აუცილებლად იმის დამიხედვით, თუ რა სიმპტომი წამოვა, შეიძლება იქ დაგჭირდეს ანტივირუსული პრეპარატის დახმარება, შეიძლება ხველის საშუალების დახმარება, თუ იქ ბაქტერიული გართულება წავა შემდგომ, ასე ვთქვათ, შეიძლება ანტიბაქტერიული თერაპიაც დაგჭირდეს იშვიათ შემთხვევაში, მაგრამ ესეც შესაძლებელია გამოიყენოს ექიმმა. ანუ ეს არის ძირითადად სიმპტომური და აუცილებლად უნდა გადაწყვიტოს ბავშვის მკურნალმა ექიმმა. გასაგებია. ჩინეთიდან აი რომ გითხრათ, თუ არსებობს რამე პრევენციის მიზნით, რომ ბავშვის იმუნიტეტი შევამზადოთ, ასე ვთქვათ, გრიპთან საბრძოლველად ამ პერიოდში, რომ მიიღოს ან მედიკამენტის სახით, ან კვების სახით, რომ შედარებით ძლიერი დახდეს ორგანიზმი გრიპს ან სეზონურ, ასე ვთქვათ, ვირუსებს ბავშვის შემთხვევაში? დიახ. პრევენციისთვის პირველი მაინც მე ვიტყოდი, რომ კონტაქტისგან თავის აცილება. ანუ ისე თავშეყრის ადგილებში ბავშვების მორიდება თავშეყრის ადგილებიდან, თუ ინფიცირებულია და უშუალოდ ოჯახის წევრი, რომ იზოლირებულად იმყოფებოდეს ბავშვი ამ შემთხვევაში, რომ არ მოხდეს მისი დაინფიცირება. მაგრამ თუ დაუშვათ და მოხდა ეს, რა თქმა უნდა, აქ შესაძლებელია ანტივირუსული პრეპარატების ჩართვა, როგორც უკვე ვისაუბრეთ, და პრევენციისთვის აგრეთვე კიდე შეგვიძლია გამოვიყენოთ ვაქცინაცია, რომელიც საკმაოდ კარგად იცავს ბავშვებს, რომ არ მოხდეს, ასე ვთქვათ, ინფიცირება. აი ვაქცინაციასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, რა ასაკში არის მიზანშეწონილი, ანუ ყველა 2 წლის ბავშვისთვის შეიძლება მაგალითად გრიპის ვაქცინის ჩატარება, ან 3 წლის, რა პერიოდიდან იწყება, რა ასაკიდან ვაქცინის გაკეთება ბავშვებში? სასურველია 6 წლიდან მოხდეს უფრო სკოლის პერიოდის ბავშვებში. თუმცა თუ იმუნური სისტემა კარგი აქვს ბავშვს, არ არის ხშირად მოავადე და ზოგადად როგორც გითხარით, კარგად იღებს სითხეებს და ისა შეიძლება რომ ვაქცინაციის გარეშე ძალიან ჩვეულებრივ გამოკლავდეს ნებისმიერ ვირუსს.
გასაგებია. და აი ეთერის ბოლოს მინდა გკითხოთ, სოფლიოში არის პანდემია, რომელსაც ვებრუნდით ყველა ასე ვთქვათ, და მინდა გკითხოთ, ანუ თითქმის უკვე ხშედა ის მის ისეთი ფაზები, რომ გავს ერთმანეთს კოვიდის სიმპტომები, გრიპის სიმპტომები, აი როგორ უნდა განვასხვაოთ, აი ბავშვებში თქვათ რა სიმპტომები გვინდება კოვიდი და გრიპი, ერთმანეთისგან როგორ უნდა განვასხვაოთ სეზონური ვირუსისგან? ზოგადად ამის განსხვავება ძალიან რთულია, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მიდის ერთი და იგივე სიმპტომებით, ანუ თუ არ ესე ვთქვათ, ეს ნასვისა და გემოვნების დაკარგვა, რაც დამახასიათებელია კოვიდისთვის, არა დელტა შტამისთვის, და ესეც ბავშვებისთვის ძალიან ისეთი თემა, ანუ მოზრდილი ამას რა თქმა უნდა მიხვდება, თუმცა ბავშვებში ცოტა რთულია რომ გაარკვიო ყნოსა და გემო შეგრძნება, ასე ვთქვათ, აქვს თუ არა, განსაკუთრებით მცირე ასაკის ბავშვებს გულისხმობ. ამ შემთხვევაში სიმპტომო კომპლექსი ძალიან გავს ერთმანეთს, როგორც ჩვეულებრივ სეზონური გრიპის, ასევე COVID ინფექციისთვის დამახასიათებელ სიმპტომებს. ამიტომ ამის განსხვავება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ თუ ჩაიტარებს ტესტირებას, ჩაუტარდება ტესტირება, ასე ვთქვათ, და რა თქმა უნდა, ექიმის მიერ მოხდება ამის იდენტიფიცირება. ხო, ანუ გამოსავალი სხვაობა ამ შემთხვევაში ტესტირებამ უნდა მოგცეს, რომ განვასხვაოთ. დიახ, დიახ, ესე რომ ცალსახად ვთქვათ, რომ კონკრეტული სიმპტომი არსებობს, რაც გვაფიქრებინებს, რომ ეს არის COVID ინფექცია ან არის სეზონური გრიპი, ესეთი არ არსებობს ნამდვილად. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ გამონახეთ რო და ჩაერთეთ ჩვენთვის ჩვენთან გადაცემაში და ვისაუბრეთ დღეს ჩვენ გადაცემაში შევახსენებ სეზონური გრიპის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობს ის ბავშვებში, როგორ უნდა დავიცვათ თავი გრიპისგან, პრევენციის გზებზე ვისაუბრეთ. გადაცემის სტუმარი კი გახლავთ კიდე მეთორონის მიერ მოწვეული ექიმი პედიატრი თინათი კუპლაშვილი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონო თინათი, დაგემშვიდობებით, ნახვამდის. ნახვამდის. კარგად ვწენდებ. კარგად ავით, ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით დაგისტუმრდებით ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.